პროფესიების დაუფლების საშუალება აქვს სპეციალური საჭიროების მქონე პირებს პროფესიულ სასწავლებლებში ინკლუზიურ პროფესიულ განათლებასთან დაკავშირებით სამუშაო შეხვედრა გაიმართა. შეხვედრას მინისტრის მოადგილე, პროფესიული სასწავლებლების ხელმძღვანელები, დარგის ექსპერტები და დაინტერესებული პირები ესწრებოდნენ. საქართველოს პროფესიული განათლებისა და გადამზადების სისტემაში ინკლუზიური განათლების დანერგვა განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ინიციატივა და ერთ-ერთი პრიორიტეტია. ინკლუზიური პროფესიული განათლების დანერგვა საქართველოში არის ძალიან მნიშვნელოვანი. სწორედ ამიტომ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ახორციელებს პროექტს ნორვეგიის კვლევისა და განათლების სამინისტროსთან ერთად, რომლის მიზანიც არის ამ პროცესების ხელშეწყობა. შეფოთის ესწრებიან ექსპერტები, სხვადასხვა სპეციალისტები, სხვადასხვა სკოლები და როგორც პროფესიულ და ისევე ზოგადი განათლების სისტემიდან ფიქრობ ესეთი შეხვედრები ხელშეუწყოს პროფესიულ განათლებაში ინკლუზიური განათლების განვითარებას.